Сагам шудобисак малурт ро гвиқуреб. Гаацимас ძალიან მოკლე ინფორმაციით დავიწყებ ხვალიდან მეცხრე არხი მოუწყელობის ახალ ფორმატზე გადადის. შესაბამისად შეიძლება ჩვენი გაცემის ფორმატის და აქედან გამომდინარე ორშაბათიდან მატრიცა უკვე არ ყოველდღიური, არამედ ყოველკვირეული გაცემა იქნება. პრაქტიკულად შეიძლება ითქვას, რომ ამ ფორმით მატრიცა დღეს ბოლოჯერ გადის მეცხრე არხის ეთერში და შემთხვევითი არის, რომ მატრიცის ბოლო გამოშვების თუ შეიძლება ითქვას ამ ფორმატში დრევანდელი სტუმარი არის ადამიანი, რომელიც მატრიცის პირველი გადაცემის სტუმარი იყო. ამჟამად კულტურის მინისტრის მოადგილე მარინა ბერიკაშვილი იქნება ჩვენს ეთერში. სამშობლოს ანა, დიდი მადლობა მოსვლისთვის. ჩვენ გახსოვთ, როგორ იწყებოდა ეს ყველაფერი, თქვენ ისტორიული მოვლენაა ფაქტობრივად ეთერში ხუროთ. გაცემას, მაგრამ საკუთარ თავზე არ ვისაუბროთ, ვისაუბროთ კულტურაზე დღეს. ცნობიერი გადაცემა მოაწყო და დავიწყოთ 26 მაისის აღნიშვნით. დღეს იყო კომისიის შეკრება და რამდენიმე მომენტში საბოლოო დადასტურდა, რომ 26 მაისს, ანუ ერთ თვეში აღლუმი, სამხედრო აღლუმი, ყოველ შემთხვევაში ინფორმით, ასე ჩვენ მეშოულივართ, არ იქნება. არა, ნამდვილად და სრულიად სხვა ტიპის ღონისძიებებს ვაპირებთ ესე. ხო, ჩვენ ვფიქრობთ, რომ სხვა ფორმატით აღნიშნოთ 26 მაისი და მიგვაჩნია, რომ სახალხო დღესასწაული, იმიტომ რომ ეს დღე ყველასთვის სასიხარულო დღეა და ყველასთვის საზეიმო. ამდენად გადავწყვიტეთ, რომ მართლაც სახალხო დღესასწაული მოვაწყოთ, განსხვავებით წინა აღნიშნებისგან, რომელიც ტარდებოდა ჩვენ ქვეყანაში, ეს იქნება არა მარტო დედაქალაქში, არამედ ეს 30 ქალაქი დავთვალეთ საქართველოსი, გვინდა რომ თითქმის ყველა ქალაქში იყოს, შეძლებს დაგვარად ვეცდებით რომ ყველა ქალაქში აღინიშნოს. რამდენად გამოგვივა ასეთი მასიური ღონისძიება ვერ გეტყვით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში არც ერთი რეგიონი და არც ერთი კუთხე არ დარჩება უყურადღებოდ და ვეცდებით რომ ყველას კონდეს ეს შეგზნა. მაინც აღლუმზე მინდა კითხოთ, აღლუმის ამოღება, ესე ვთქვა, სადღესასწაულო პროგრამიდან, ეს უფრო პოლიტიკური განსხვავებულობა თუ უფრო ესთეტიკური ამ შემთხვევაში? გნებავთ ორივე, გნებავთ უფრო ესთეტიკური, იცით რა არის. ჩვენ ვფიქრობთ, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს, თავდაცვის სამინისტროს ძალიან ლამაზი ღონისძიებები გვაქვს მოფიქრებული. ისინი ჩართული იქნებიან კი არა და მნიშვნელოვანი ფორმით იქნებიან ჩართული. ხა მე არ ვიცი, უნდა მოუყვეთ, არ უნდა მოუყვეთ, იმიტომ რომ მე მგონი რომ მაინც რაღაცები უნდა იყოს სურპრიზი, მაგრამ მთავარი და მნიშვნელოვანი იქნება ის, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს, თავდაცვის სამინისტროს იქნება ხალხთან. მე მგონი ძალიან ლამაზი ფორმით. ტექნიკაც იქნება ხალხთან. ანუ ყველა ადამიანის ელემენტები, ამის მაინც ელემენტები იქნება, ოღონდ ეს იქნება ისეთი სიახლოვე ხალხის და ამ უწყებების, რომელიც ალბათ აქამდე არ ყოფილა. მე მინდა მაინც მესმის, რომ სურპრიზი სურპრიზია და დღესასწაული თავისთავად რაღაც სურპრიზებს ითვალისწინებს, მაგრამ რის თქმა შეიძლება დაახლოებით რას შეიძლება ველოდოთ, თქვა რა ტიპის დღესასწაულს? ჩვენ გვახსოვს თქვა რაღაც სახალხო დღესასწაული, ხო თბილისობა სახალხო დღესასწაული იყო და მე მთავრდებოდებით რომ წვადდნენ ქუჩაში და საცნახელში იდგა 200 კაცი და წურავდა. ეს ესთეტიკურად არ იყო მაინც და მაინც მისალო. მე ეჭვმა რომ არც ამჯერად ამაზე არ ვსაუბრობ. ამჯერად ასე არ იქნება. მაგალითად, ну ესეთი თუ შეიძლება რომ მოკლედ გიამბოთ, თქვა თბილისში გვექნება სამი რაიონი, ეს იქნება რუსთაველის პროსპექტი, გდანში, ცენტრალური პროსპექტი და ვარკეთილში. და მონაწილეობას მიიღებენ ამ დღესასწაულში ძირითადად ახალგაზრდობა, ანუ ახალგაზრდობა შექმნის ამ დღესასწაულს უმთავრესად და ხალხის ჩართულობა იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. მაგალითად, თუ იქნება სუხიშვილები, ის იქნება ასაფართი, სადაც იცეკოს ყველა, ვისაც კი სურვილი იქნება. მოეწყობა ფოტოკონკურსები, იქნება წიგნის ბაზრობები, ძალიან ბევრი ღონისძიება გვაქვს დაგეგმილი. მე ვფიქრობ, რომ იქნება ძალიან ლამაზი ცერემონიალი ფიცის დადების, სამხედრო მიმართულებით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჩვენ საბოლოოდ როცა ჩამოვყალიბდებით ყველაფერზე, მე ალბათ უფრო წრილად მოგიყვებით, სანამ მოახლოვდებით იმას, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა რომ აი მოსაწვევებიც კი დავბეჭდოთ, ფაერები, რომ ეს ყველამ გაიგოს, რომ მოვიდნენ და მიიღონ მონაწილეობა. ეს არ იქნება რაღაც ერთი კონცერტი, სადაც ხალხი შეიკრიბება და უყუროს მომღერლებს და ზოგჯერ ისინი ციტანჯებიან და ეს ხალხიც. არა, ეს იქნება სეირნობა,
აი ამ პროსპექტებზე და სრული ჩართულობა საზოგადოებრივ და სრული თავისუფლება. მაგრამ მე შემთხვევით არ გკითხეთ ესთეტიკურ და პოლიტიკურ მხარეს, რაღაცა იცვლება თვითონ კულტურის სამინისტროს ესთეტიკაში, მოდი ესე ვთქვა, რაც წარმოიშნოს ესე ვთქვა, არის რაღაც ცვლილებები, ხო? კი, ცვლილებები არის. ამაზეც მინდა რომ ვისაუბროთ, მაგრამ ჯერ რამდენიმე ვთქვა აქტუალურ საკითხზე, პირველ რიგში, ნუ დღეს ვკითხულობდი რომ ცხეთა ისევ რაღაც მხარის ქვეშ არის, ისევ UNESCO, ისევ იქნება თუ არა ცხეთა შეტანილი UNESCO-ს სიაში, ისევ იქვართ ცხეთას ნაკრებში, თავიდან დაიწყო ეს პროცესი. მე მინდა ამ საკითხზე ძალიან მოკლედ გაგწე გოგი პასუხი, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ძალიან დიდი და ბევრი საუბარი ამ თემაზე. ზოგჯერ არაკორექტული ხოლმე, ხა მე და თქვენ არა ვართ ამ შემთხვევაში. ეს არის თემა, რომელიც მუდმივად ეს ამოვა. ისეთ რამ გამოიწვია, მე ჩაგეთ მაპოტი. როდესაც იწყება ასეთი თემის განხილვა, მე მე ძალიან რთულია ამ თემაზე პროფესიული ლაპარაკი. ყველა თავის მოსაზრება აქვს, თავისთავად ყველა გამოთქვას, მაგრამ უბრალოდ პრობლემა იმაში, რომ ეს საუბრები ეს პერიოდულად ამოვა. შემდეგ მიიღება, ისე მომო, ისე მიიღება, რჩება რაღაც დაუსრულებლობის შეგრძნება ამასთან. ეს არ არის, მე არ ამგონია, რომ და არ ამგონია კი არა, გარწმუნებთ რომ ეს დაუსრულებელი პროცესი არ არის, ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯები იდგმება ამ ხრივ, საქმე ნამდვილად კეთდება. ეხლა თუნდაც იშხანთან დაკავშირებით უკვე თურქული მხარე დახვდა ჩვენგან ჩასულ პროფესიონალებს, რომლებიც იქ მუშაობენ. ვთქვით, უბრალოდ ისე ტრიალებს ხოლმე ეს თემები, რომ ხშირ შემთხვევაში ზედმეტი საუბარი ვნებს ჩვენ სახელმწიფოს და იმ საქმეს, რაც უნდა გავაკეთოთ. მე ახლა ერთი რამე შემიძლია გითხრა გოგი, რომ მე მირჩევნია ამ თემაზე პროფესიული კუთხით ისაუბროს, თქვათ, იმ ადამიანმა, რომელიც არის პროფესიონალი და ამაში ღრმად ჩაძიებული და ჩართული, მარინე მიზანდარი, მაგრამ მე შემიძლია მოკლე კომენტარი გავაკეთო, რომ საქმე არ არის ცუდად, საქმე კეთდება და კეთდება ოფიციალურად პროფესიული მიდგომით და არა ლაპარაკით, არა რაღაცა საერთო მსჯელობებით და თითოეული ადამიანის ინიციატივით, რაღაცა სადღაც გამგზავრებით თუ რაღაცა საქმეში ჩართულობით. ეს არ შეიძლება, იმიტომ რომ არის ძალიან ფაქიზი საკითხები. მიდგომები იცლება, ხო? დღეს უნდა ყოფილიყო თუ ორსტები თელავში, ახალი პროექტის წარმოება თელავში გამგზავრა. რაღაცა იცლება უფასოა. ის არის ყველაზე მნიშვნელოვანი, მე გეტყვი. მე მგონი, რომ ჩვენი კულტურის პოლიტიკის ყველაზე მნიშვნელოვანი მომენტი, სფერო, ასპექტი ჩვენი მოსვლის შემდეგ ახლავთ ის, რომ ფართო ჩართულობა მოხდა საზოგადოების და პროფესიონალთა ამ საქმეში. იმიტომ რომ ეხლა მე არ მახსენდება სიმართლე გითხრა, ბოლო ძალიან ბევრი წელია, რომ ასეთი დიდი ჩართულობა პროფესიონალების მომხდარიყოს რაღაცა მნიშვნელოვანი საკითხის გადაწყვეტაში. არამსტო პროფესიონალების ჩვენები დღეს წავიდნენ იქ, რათა გაესაუბრონ თელავის საზოგადოებას, იმიტომ რომ ის ხალხი ცხოვრობს თელავში. ჩვენ შეიძლება ჩავიდეთ, წამოვიდეთ, ათაში ერთხელ სტუმარი ჩავიყონოთ, მაგრამ ის საზოგადოება, რომელიც ამ ხალხში ცხოვრობს, რომლისთვისაც თითეული ქვა, თითეული ძეგლი არის მთელი ცხოვრება და სიამაყე, ხო? არ შეიძლება მათ არ დავეკითხოთ ამის შესახებ რა. მე ვფიქრობ, რომ აი საჯაროობა კარგი გაგებით, მე იმას არ ვიძახი, რა თქმა უნდა, რომ ეხლა ვისაც რა მოუვა თავში, ეს არ გამოვა ეს. მაგრამ იქ არის, აი მაგალითად ჩვენ გავაკეთეთ, ესეც არის ძალიან მნიშვნელოვანი ასპექტი. ჩვენ შევქმნით საბჭო, პროფესიონალთა საბჭო, მრჩეველთა საბჭო, რაც გინდა დაარქვით, ყველა მიმართულებით. ანუ ერთ პიროვნული გადაწყვეტა ერთი კაცის გემოვნებაზე ქართული კულტურის საკითხები აღარ ეწყობა, არც აიგება მომავალში, იმიტომ რომ ნუ გემოვნებაზე არ დაობენ და ჩვენ გვაქვს, ჩვენ გვაქვს პროექტები, რომლებიც თქვა მეტაკლებად დასრულებულ სტადიაშია და მიმდინარეობს რაღაც გადახება, ხო? ხა რაბათის ციხის ისტორია ამ თვალსაჩინოა, ყველაზე თვალსაჩინოა. შესაძლოა რომ ჩვენ მივიღოთ ვითარება, როდესაც ნუ ეს თქვენი ჯგუფები, თქვა პროფესიონალები შეამოწმებენ სხვადასხვა ძეგლებს, რომლებიც აღდგენას მოხდა ამ ბოლო წლების განმავლობაში, სადაც რაღაც სამუშაოები მიდიოდა და რაღაც რევიზია მოხდა. თუ იქნება ამის საჭიროება და აუცილებლობა და თუ ამას პროფესიონალები ჩართვიან, რომ საჭიროა და შესამოწმებელია, ალბათ მოხდება. თუ არა და ახლა ეს არ არის თვითმიზანი, რომ გაკეთებული საქმე ვთქვათ სპეციალურად რაღაცა, ეს ნამდვილად არ არის კულტურის სამინისტროს თვითმიზანი და ამ ხელისუფლების უპირატესობის.
ყოველი თემა რომელიც წამოიჭრება ხოლმე, წამოიჭრება იმის შედეგად, რომ საზოგადოება რომელიც მას ვერ იღებდა პროფესიონალებზე ლაპარაკიდა, ვერ ამბობდა, უფლება არ ქონდა, ეხლა მას ამის საშუალება მეწერ გამოთქვას თავის აზრი და თავის პროფესიული შეხედულება და ასე ვთქვათ პროფესიული დასკვნა დადოს ამ თუ იმ საკითხზე. და იცი რა, მე მიმაჩნია, ეს არ არის ცუდი, ვიკამათოთ, კარგია. ვიკამათოთ რაბაძეც და ბევრ სხვა ძეგლებზეც, მწეთის თაობაზე. ძალიან ის მასა უნდა ვიკამათოთ, არ უნდა დაინგრეს ეს რიშესაღებად ვიკამათოთ. არა, მე არ მგონია რომ აქ მე ხარ ვარ უფრო ახლა გავდაუსრულებლად ვიკამათოთ. აძდამ არადის, მაგრამ ამას დანატრებულია ხალხს. არის თქვა ცდელობა ან თქვა კონკრეტული მოხმედება იმისთვის, რომ ეს ყველაფერი რაღაც განისაზღვროს, მიიღოს ამ პოლიტიკის სახე, მიიღოს მიდგომის სახე, რომ ეს იყოს რაღაცა თქვა სტანდარტული პროცედურები, რომელიც უნდა გაიაროს თქვა პროექტმა დამტკიცებისას. ეს შეადგენს ესეთი ტიპის სამუშაოების არსს, რომ უნდა იცოდე, აი არის რაღაცა ძეგლი და პროცედურები უნდა გავიგრძნო და შეთანხმება ამაზე უნდა იყოს თავი. ამაზე ალაპარაკი, რომ აწი აღარ მოხდეს ასეთი რამ. ანუ კულტურული ძეგლების დაცვა არის მხოლოდ პატარა ასპექტი, თქვა იმ სამინისტროს მუშაობა რომელსაც თქვენ წარმოადგენთ და კულტურა ზოგადად ძალიან დიდი მცნებაა. ფაქტობრივად ყველაფერს შეიძლება ნიშნავდეს და შეიძლება არაფერსაც არ ნიშნავდეს. გააჩნია ახლა მას როგორ მიუძგებით, ხო? ამიტომ ნუს მაინტერესებს რა არის თქვა აი ძირითადი მიმართულებები. აი ძირითადი რა თვლი თქვენ რას უნდა არეგულირებდეს კულტურის სამინისტროს, ოღონდ ეს სასაცილო ჯერს, ხო? არეგულირებდეს, არ ვიცი, მაგრამ თქვა ჩვენ რაც დავაკეთეთ და ვფიქრობთ, რომ ესეც ჩვენი რაღაც, ნუ არ ვიცი, სამაყო მიმართულება და სფეროა, ეს გახლავთ რეგიონალური პროგრამების აი სერიოზულად გაძლიერება. მე მახსოვს, მე რაღაც საუბრობდით რა მდგომარეობა იყო რეგიონში, თქვა თეატრებთან დაკავშირებით. მე ჩავიწერე კიდევაც, როდესაც მოვიდიოდი თქვენთან, რამდენი რამე გააკეთდა უკვე რეგიონებში. მე გუნწყდება ხოლმე ხანდახან, რომ ისეთ თემებს ეთმობა ეთერი ხშირ შემთხვევაში და ის რაც გააკეთდა, რაც ძალიან კარგია და რაც სასარგებლოა ამ ქვეყნისთვის, ამაზე ბევრჯერ ნაკლებად ვაფარებთ. მაგალითად, რეგიონებში რეგიონალური პროგრამა, ჩვენ ფიქრობთ, რომ კულტურული ცხოვრება ისე უნდა წარმოიწიოს რეგიონებში, რომ ის საერთაშორისო ასპარეზზე გავიდეს აუცილებლად. თქვათ, უკვე ჩატარდა ძალიან ბევრ რეგიონში მასტერკლასები და ძალიან სერიოზული მუსიკალურ სკოლებში და თბილისიდან და ბადრი გრუზინსკი იყო წასული, წამყვანილი ყავდა ძალიან სერიოზული მუსიკოსები, თქვენ ვერ წარმოიდგენთ რა ხდებოდა იქ და რამდენი აღმოჩენა გააკეთეს თუ როგორი ნიჭერ სკოლები იყო, სადაც ბავშვები უფრო ნაკლები რაოდენობის იყვნენ ვიდრე პედაგოგები და პედაგოგებთან ჩატარდა ასეთი მასტერკლასები. მაგალითად, ხუთ რეგიონში ჩვენ ფაქტურად დაიწყეთ ამოქმედება კინო კლუბების ტენდერზე გვაგატანილი და ძალიან მალე თითქმის მთელ საქართველოს მოვიცავდა, ყიდულობთ აპარატურას, რომ კინოთეატრები ამუშავდეს. ჩვენ ბატონო ყველა ცნობილმა რეჟისორმა მე ველაპარაკე თეატრის რეჟისორებს, რომლებიც იღებენ შეფობას ყველა რეგიონის თეატრებზე. ჩვენ წელს დავაფინანსეთ, მიუხედავად იმისა, რომ ისინი ადგილობრივი თვითმმართველობის ასე ვთქვათ დაქვემდებარების ქვეშ არიან, ყველა რეგიონული თეატრები თითო სპექტაკლის სადადგმო თანხებით. არსებობს კიდე ეს დასები რაღაც. არსებობს. იცით როგორი სიტუაციაა, რომ ეხლა აი თითქოს ჰაერი ჩაისუნთქა ამ ინფრასტრუქტურა განადგურებულია, ალბათ ხო, ზოგან განადგურებული, აი კლუბები არის აღსადგენი თეატრებში მეტნაკლებად, მაგრამ ამაშიც ვეხმარებით ვთქვათ რეგიონალურ თეატრებს. ეხა გაუშვით ჩვენ თოფუზი, არის ესეთი არაჩვეულებრივი პიროვნება, ზურა დიასამიძე, რომელიც აკეთებს ანიმაციურ ფილმებს. ოღონდ როგორ დადის სოფლებში, რაიონებში, ხატავენ ბავშვები და ბავშვების ნახატებით ეწყობა ანიმაციურ ფილმებს, მე ამის ჩვენებაა. არის ესეთი რეჟისტორი ნოდარ ბეგიაშვილი, რომელმაც ტელევიზირი ქონდა ერთი პერიოდი და თვითონ აი მარტო, მე არ ვიცი, უკაპიკოთ აკეთებდა საოცარ საქმეს და ეხლა ჩვენ დაუდგებით მას მხარში, უკვე პროექტი მზადდება. ის დადის უსრულეს რეგიონებში საქართველოს, მაღალმთიან და
ბავშვები ხატავენ ვეფხის კლაუსანს, კითხულობენ საჯაროდ და ხატავენ და უკვე გაკეთებული ანიმაციები. ანუ აი პირველი, როდესაც ჩვენ დავიწყეთ საუბარი, ვთქვათ 26 მაისზე, პირველი რაც მე ვთქვი და შევთავაზე ვთქვათ საბჭოზე, რომ მე მჭირდება არტ ქარავნები, აი უნდა დაიძრეს თბილისიდან ავტობუსები, რომ სრული შთაბეჭდილება და განწყობა კონდეს რეგიონებს, რომ აქედან იქ უნდა ჩავიდნენ ხალხი. ჩვენ რუსთაველზე და თავისუფლების მოედანზე კი არ უნდა მოვაწყოთ რაღაცა ისეთი კონცერტი, არამედ მათთან უნდა ჩავიდეთ და აი ალბათ 10-12 რამდენი საჭირო იქნება ამაზე შეფუთული ავტობუსები დაიძრებიან რეგიონებისკენ და ყველა ხალხი გაჩერდება. მე მომავალში წამოგასწინეთ რა მოხდა. ხო, აი რაღაცები. მე მინდა რომ ხო, დამაინცინდა რომ აღელვი. ანუ ეს რეგიონალური თემა არის ძალიან მნიშვნელოვანი. მერე კიდევ როჩა ფხარო ყველაფერი მოვასწრო. ანუ ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადავდგით ჩვენ სახელოვნებო უმაღლესებისთვის. ამაზე მიდ რეკლამის შემდეგ ვისაუბროთ, ზუსტად ორი წელი შეგასვეთ, თვალეკი გავთაღებული ეს თქვა. სიხარე, მაგრამ ზუსტად ორი წელი დავუნდები პირდაპირ ეთერში მანო ბერიკაშვილი კულტურის მინისტრის მოადგილეა მაგალითად.